ღვთაებისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არის მე უფალმა დაგლოცოთ ქრისტეს მიერ მოსაყვარებლო ძმანო და ანოსულიერო შვილებო აი ყოველ დღე განსაკუთრებულია თავისი არსი და მნიშვნელობით ჩვენ ცხოვრებაში არის ზოგადად ხშირად გადამწყვეტი პერიოდები, როცა ჩვენ რამე გადაწყვეტილებას ვიღებთ, ან ზოგადად იმ გადაწყვეტილების მსხვერპლი ხდებით. ჩვენ ცხოვრებაში არის ესე, როცა ხედავთ ადამიანებს, გვიყვარს ადამიანები, გავიცნობ ახალი ურთიერთობები, განათლება, მაგრამ ხდება, რომ თითქმის ყოველდღე ვიღაც გვაკლდება ჩვენ ცხოვრებაში. ძიმეა, ხშირად გვეჩვენება, რომ აუტანელია, მაგრამ ის სიცივე და გამძლეობა უფალმა თვითონ ჩვენთანში ჩადო. ამიტომ, რატო დავიწყეს ქადაგება? გაუფრთხილდით მაქსიმალურად ერთმანეთს. გიყვარდეთ ერთმანეთი. ტყუილია თუ რომელიმე ადამიანი იმას იტყვის, რომ მას მხოლოდ ოჯახის წევრი უნდა უყვარდეს. თუ შენ ოჯახის წევრის გარდა არავინ არ გიყვარს, ესე იგი შენ სიყვარული არ ცნობილი და არც ისინი გიყვარს. ამიტომ ქრისტიანობაში პირველი არის სიყვარული. ერთმანეთის გატანა. მე ხშირად მithქვავს თქვენთვის, უფრო ფართო აუდიტორიაშიც. როგორ შეიძლება ხმამაღლა იძახო ადამიანმა, რომ გიყვარს ღმერთი, როცა შენ მდგომი ადამიანი, მეგობარი თუ მოყვასი შენი არ გიყვარს. როგორ შეიძლება ქონდეს პრეტენზია იმაზე, რომ შენ ღვთის შვილი ხარ, როცა შენთვის როგორც შენ ხარ მოკვდავი, ისეთივე მოკვდავის სულერთია. როგორ შეიძლება შენ ეზიარებოდეს საერთოდ ქრისტეს წმინდა სისხლს და ხორცს, როცა შენ ადამიანი ატარებ ნიღაბს და შენი ცხოვრების წესი არის აბსოლუტურად სულ სხვა. მე სიყვარულზე ვსაუბრობ ადამიანებს და სხვა დანარჩენზე მიაკეთეთ საუბარი არ არის. ამიტომ ჩვენ ხშირად აი ამ ნიღაბს ამოფარებულნი სიყვარულის სახელით ძალიან ხშირად ვსაუბრობ და ელემენტარული ჩვენს გულში არანთია კოცონი ქრისტეს მიერი სიყვარულისა. არ გვწვავს ეს ჩვენ და ნელთბილი მე ადრეს მოგახსენებ, არაფერი არ ვარგა ცხოვრებაში. ან ხარ ქრისტიანი ჭეშმარიტი მართლმადიდებელი და ესეთი ცეცხლოვანი, იმიტომ რომ არ შეიძლება ადამიანი უყურებდე დახმარება ჭირდებოდეს და ნელთბილად უყურებდე ამას, ან უნდა დაეხმარო, ან არ უნდა დაეხმარო, რა თქმა უნდა დაეხმარო. ამიტომ თითოეული ჩვენთაგანისთვის პირველი და აუცილებელი მდგომარეობა არის ერთმანეთის სიყვარული, ერთმანეთის გატანა, ერთმანეთის დაფასება და პატივისცემა. არა ისე, როგორც ჩვენ ვიცით, ამოვიჩენებთ, პატივს ვცემთ, დავეხმარებით, უყიდით და თუ ერთი ფეხი დაუცდა, მერე მტრად ვიქცევით. ამოვადეთ ხელში, თუ რამე ოდესმე გვიქნიან. მაშინ შევხედოთ, შევაგნოთ ეს სურათი მეორე მხრიდან და ჩვენ რამდენად უძღები შვილები ვართ ღვთისა და რამდენი ჩვენ ესეთი გვაგაფუჭებული. ამიტომ ვეკრძალოთ ესეთ მდგომარეობას და ვეკრძალოთ კიდევ იმას, რომ ჩემ თვალში შეიძლება მე ბევრი რაღაც მომატყუოთ, შეიძლება დამიმალოთ, შეიძლება მიცრუოთ, მაგრამ კაცთმოყვარე ღმერთს, გულთამხედველ ღმერთს სად გავუღიხ, სად წავუხო. კარგი, ეს ცხოვრებას დამთავრდება. მივტირით 24 საათი წლებს, ვინ რამდენი წლის და ვინ როგორ. კაი, მივედით 100 წლის გავხდით. მე მეტყვის ვინმე, მე რა იქნება. სამაგიეროდ მე შემიძლია გითხრათ მე რა იქნება. ტირილი და კბილთა ხჭები. თვითონ იმ ჩადენილზე პასუხისგება, თუნდაც ბავშვობაში და მიჩმალული და არ გაგიმჟღავნებია. ადამიანზე ცუდის გაკეთებული, ანუ ადამიანი რომ გაიმეტი ამ ყველაფერზე, ოღონდ ეს არ იქნება ისე, რომ აქ რო ვიცით დედამიწაზე ჩვენ მიწაში უბრალოდ ხორცში მყოფნი ადამიანებმა, რომ ვიყვირებთ, ვიჩხუბებთ, დავაკაწრით და მე ესე არ იქნება. ძიმე, ძალიან ძიმე იქნება. ამიტომ ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ეს ჩვენ არ ვიცოდით. ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ჩვენ ეს არ მოგვისმენია. სახარებაც გვეუბნება ხოლმე ხშირად ამას. ჩვენ ეს ყოველივე ვიცით, ყოველივე გვსმენია და ყოველივე გააზრებული ვართ.
ამიტომ უკვე ჩვენზეა დამოკიდებული როგორი ცხოვრების წესით ვიცხოვრობ ჩვენ. ამიტომ შეგახსენებთ რა თქმა უნდა მაცხოვრის სიტყვებს და შემდგომ იოანე ღვთისმეტყველისას გიყვარდეთ ერთმანეთი. იყვარებოდეთ ურთიერთარს. ეს არის მცნება, რომელიც ყველა კანონზე და ყველა დაწერილ იმ წესჩვეულებაზე მეტია. ეს გახსოვდეთ ჩემგან. გიყვარდეთ ერთმანეთი. სიყვარულით გააკეთეთ თუ რამე საკეთებთ ადამიანები. მე ნანად გასაგდა, ამიტომ არ ვიძახი რომ ეს ადამიანი აღდგას. ეს ადამიანი ყოველდღიურის რა ვიცი რამდენ პაციენტს და სულ მუდამ სიყვარულით აკეთებს და დიდი მადლობა ამისთვის. მე პირადად შემწრევა რამისი და აი ასეთი ადამიანები ღმერთმა ამბობს და რატო? და რატო? იმიტომ კი არა რომ მე ამას რაღაც სარჩოს ვაძლევ, არა. ადამიანს ეთყობა რომ ადამიანია და არა მხეცი, როცა ხშირად ჩვენაირო გავდივართ ხალხში, ხედავ სასულიერო პირების თავრობაშიც, ხედრობაშიც და ერშიც. მოკლედ, ისეთი დრო დაგვიდგა, თითქოს ყველამ დაკარგა ადამიანური სახე. და ამიტომ ვთხოვთ, ნუ დაკარგოთ ადამიანურ სახეს, გიყვარდეთ და რასაც გააკეთეთ, მცირედი იყოს, მაგრამ სიყვარულით გააკეთეთ. სიყვარულით გააკეთეთ. დღეს იქნა წაკითხული წმინდა მოციქული მათეს სახარება. საოცარი ქადაგება აქვს მაცხოვარს. საოცარი სწავლება აქვს წმინდა მამებს. თუ არ დაგღალეთ, გეტყვით. სახარება იწყება ესე. მაცხოვართან მიდის ჭაბუკი, რომელიც არის ახალგაზრდა და სახარება სხვათა შორის გვეუბნება, ანუ იქიდან ჩანს, რომ ეს არის საკმაოდ მდიდარი ადამიანი თავისი ცხოვრებისეული მდგომარეობით, თავისი, ანუ ესე ჩანს სახარებაში. მიდის და ეუბნება მაცხოვარს, უფალო სახიერო, რა უნდა ვქნა, რა გავაკეთო, რომ დავიმკვიდრო ცათა სასუფევად. თან გაგიმართოთ, ხო? ანუ აქედან ჩანს, რომ ეს ადამიანი არა მარტო მდიდარია თავისი არსით, არამედ ძალიან მორწმუნეა, ღრმად მორწმუნე, იმიტომ რომ მან ფაქტიურად იცის ყოველი. და ესე სხვათა შორის მინდა შევიჯო მაშინდელ დროში, ანუ ვინც აი ჯულს მისდევდა, არც ერთი ურწმუნო არ იყო, ყველას ერქვა მორწმუნე, იმიტომ რომ ისინი ასე აღასრულებდნენ ამ ჯულს. მაცხოვარი ასეთ რამეს ეუბნება, რომ რატომ იწოდებ მე სახიერს? სახიერი მხოლოდ ღმერთია. აქ შეიძლება ვიღაცა მოვიდეს უკუიმით, რა ქვია, მდგომარეობით, რომ რაც ქვია, ჩვენ თუ ხადით იესოს ღმერთად, რატო ეუბნება, რომ ჩანს რომ ღმერთი არ არის. აქ იოანე უფროსი ძალიან კარგად განმარტავს და იძახის, რომ რა თქმა უნდა მაცხოვარი ღმერთია ჩვენ. მაგრამ ეს ადამიანი მასთან მიდის, იმიტომ კი არა რომ ან გამოცადოს, ან რამე არა, ნამდვილად მას ჭირდება მისი ესე ვთქვათ დამოწვრა, მაგრამ ის მიდის და გონია რომ მიდის ჩვეულებრივ ადამიანთან, წინასწარმეტყველთან და უბრალოდ მასში არ არის განცდა რომ ის მიდის ღმერთთან და ამიტომაც ეუბნება აქ უფალი რომ მიახვედროს ადამიანი მასთან მისული რომ შენ თუ ჩემთან იმიტომ მოდიხარ რომ მე ადამიანი გონია, მაშინ იცოდე რომ ღმერთთან ესე არ უნდა მიხვიდე რაღაცა ჩვენ რომ ვიცხობთ ტაძარში შემოწელში გაჭიმულები და ზოგი იზმორება და ზოგი ამთქნარებს და ურავი რაც ხდება ხოლმე ახლა ჩემზე კარგად თქვენ იცით ეს იმიტომ რომ ეს თითქმის ადამიანების წესად იქცა დღევანდელ რეალურ ცხოვრებაში. აი ამიტომ როცა ჩვენ ვინმეს მივიახლებით, ნახეთ ჩვენ თუ მოგვიწია და მინიც შევხვდით, როგორი ოთხად მოვიკეცებით და აბა როგორი ისინი გავხდებით და უფალთან რომ მოვდივართ, რა გჭირს, როგორი გამართულები და როგორი წელში გაშლილები ვართ, თითქოს ისეთი ცოდვები ჩამოვიხსენით და ჩვენზე უცოდველი ამ ქვეყანაზე არავინ არ დადეს. აი ამიტომ არის აქ ვასწავლის მაცხოვარი რომ თუ მიდიხარ და შენ თხოვნა გინდა, მაშინ კეთილი ინება და როგორც ჭეშმარიტ ღმერთს ისე დაუდექი წინ. და მაშინ მაცხოვარი ეუბნება ესეთ რამეს, რომ ხომ იცი ცნება და ჩამოუთვლის, რომ არ იპარო, არ იმრუშო, კაცი არ მოკლა, ატივეცი დედას და მამას შენსას და პლუს კიდე გიყვარდეს მოყვასი შენი ვითარცა თავისთვის. მე ამას ორიოდე სიტყვით განგიმართა და ნახეთ ჩვენში ესეთი დრო მოვიდა სამწუხაროდ, რომ დღეს თუ ადამიანი სიძვაშია, მრუშობს, ჩვენ ვარქმევთ იმას, რომ ეს ნორმაა. თუ ადამიანმა მოიპარა, არა უშავს, უჭირდა და მოიპარა. თუ
თუ ადამიანმა დედა და მამა განაცხადა, ფაქტურად ბევრია რომ ხელი ასწია ღმერთმა ყველა დაიფაროს ამ დიდი ცოდვისგან. ნუ იქაც გამართლებას მოუწევთ. მოკლედ რის თქმა მინდა, ჩვენ უკვე იმდენად გადავედით ზღვარს იქით, რომ ცოდვას დავარქვით ნორმა და ნორმად მიგვაჩნია ესეთი ცხოვრება. აი იმ ადამიანების გასაგონად სახარება მუდმივად აკეთებს აქცენტს ამაზე, რომ აი ნახეთ რას უნდა პირველ ის კი არ მოუთხოვია, რომ წირვაზე არ მიხვიდე ან თუ მიხვალ და ეს არა. აი ეს სათნოებები ჩამოუთვალა, რაც უპირველესი, ანუ აუცილებელია სასწრაფოში შესასვლელად. და ეს ჭაბუკი ესეც სიტყვას ეუბნება. ეს ყოველივე მე სიხმით შემდგან დამიმარხავს. ანუ მე ამას ბავშვობიდან ვაკეთებო. მოგეხსენებათ, მე გითხარით უკვე, რომ ეს ადამიანი, ანუ ამ სახარებასაც ესე ქვია, ფრიად მდიდარი ჭაბუკი. თუმცა თავის ცხოვრებისეულ მდგომარეობასთან ეს ადამიანი რჯულშიც განსწავლული იყო და ამიტომ ზედმიწევრით ასრულებდა, მაგრამ გრძნობდა, რომ მას რაღაც აკლდა იმ სრულყოფილებამდე, აი როგორც ხშირად არ მეგულება თვითონ თქვენთაგანში რომ არ იყოს, რომ რაღაც ადამიანს გაკლია, კი თითქოს გააკეთე, ილოცე, იშრომე, იმარხულე, მაგრამ არის რაც გაკლია და ეს რაღაც არის აღსარება. ანუ გათავისუფლება, ანუ სინანული შენ ცოდვებზე. ამიტომ ეს ხმაწვილიც მიდის ამ მაცხოვართან, რა თქმა უნდა, ბევრი წმინდა მამა ასეთ რამეს ამბობს, რომ მიდისო, რომ გამოსცადოსო. არა. იმიტომ რომ იოანე ოქროპირი აქაც დასძრს, რომ ის რომ გამოსაცდად მიდიოდესო, მაცხოვარისგან რო წავა ის დაღონებული მიდის, გვეუბნება წმინდა სახარება და მე გავაგრძელებ ამ სახარებას. და მაცხოვარი ეუბნება ესეთ სიტყვებს. შენ თუ ყოველივე ამას სიხმიდან დღემდე იმარხავ, მაშინ ერთი ხა გაკლია. განყიდე ყოველი მონაგები შენი და დაურიგი გლახაკებს და შემომიდექი მე და გექნება საუკუნო ცხოვრება. სამწუხარო ფაქტი უნდა აღვნიშნო, მაგრამ უნდა აღვნიშნო. ბევრი ჩვენი თანამედროვე მოძღვარი ახსნის აი ამ სახარებას ესე, რაც მეც მოსმენელად პირადად და რაც არ არის სწორი. იმიტომ რომ ჩემი ინტერპრეტაცია კი არ უნდა მივცი ამ სახარების განმარტებას, არამედ იმ დიდი წმინდა მამების, რომლებიც ამას ჩვენ გვიხსნიან. ეს არის იოანე ოქროპირი, დამასკელი, ანტონე დიდი და რავი ძალიან ბევრი მამა, თეოფილაკე ბულგარელი თუნდაც. იოანე ოქროპირი ბრძანებს ესეთ რაღაცას, რომ არც ერთ ჩვენთაგანს ხელს არ შეუშლის, არც სიმდიდე და არც იღარიბე ცალსასწვევის კარი შეეღო. ხელი შემშლელია შეყვარება ამ სიმდიდრისა და მასზე დამონება, რაზეც დამონებული იყო ეს ჭაბუკი. მე კიდევ ერთხელ მინდა გაგახსენოთ სახარებიდან. მართალი ლაზარეს, გლახაკი ლაზარეს და მდიდარის სახარება. ლაზარე იმიტომ კი არ ცხონდა, რომ ღარიბი იყო. ამიტომ ცხონდა, რომ მან დაითმინა. ხოლო მდიდარი იმიტომ კი არ წარწყდა, რომ მას ბევრი ფული ჰქონდა, არა. ესეთი ძალიან ბევრი მაგალითი იყო. აბრაამი თუნდაც, მამამთავარი, ყველაზე მდიდარი იყო მთელ ძველ აღთქმაში, მაგრამ დიდი მამა. ამიტომ არის, რომ ჩვენ გვეშლება, როცა ვინმე იძახის, რომ მდიდარი არ ცხონდება და ღარიბი ცხონდება. არ გინახიათ, რამდენი გინდა ღარიბი, თხოვნელი, ბომჟივი და მკრეხელი, მრუში, მპარავი და ღვთისმობელი, რამდენიც გინდა. მაგრამ რამდენი არის ადამიანი მდიდარი, კეთილის ყოფილი, ეხმარება ძალიან ბევრ ადამიანს, გაჭირვებულს თუ ავանդყოფს, ანუ ეს ჩვენი გადასაწყვეტი არ არის. ჩვენ რასაც გვასწავლეს წმინდა სახარება იმით ხელმძღვანელობდა, ამიტომ იოანე ოქროპირის უჯერებდა ჩვენ ღრმად გვწამს, რომ სიმდიდრეზე დამონება, ანუ მისი ტრფიალია ცოდვა. ვინაიდან უფალი ჩვენ გვეუბნება, ადამიანი ვერ ემსახურება ორ ბატონს. აქ ნახსენებია რა? მამონა. აქაც ეშლება, მამონა ეშმაკს არ ნიშნავს. მამონა ნიშნავს სიმდიდრის ტრფიალს და სიმდიდრის ღმერთს. ამიტომ არის, რომ ჩვენ აი ხშირად მაპატიეთ გადასვლები რომ იწევს, მაგრამ ხშირად მეც ბავშვობიდან მოვდივარ და მეც ბავშვი ვიყავი. ძალიან ბევრჯერ ადამიანს ბავშვს მოხვედრია, მე მგონი რუსის ბარაბას არ მოხვედრია იმდენი, იმიტომ რომ გადმოალდო რაღაცა, გატეხა რაღაცა მოკლედ და ამიტომ გვეუბნება რომ არაფერი არ არის ამ ცის ქვეშეთში ისეთი ძვირფასი, რაც არ უნდა გქონდეს სახში, რომელიც ნებისმიერი ცოდვილის სულზე წინ ან მეტი იქნება. ამიტომ უნდა გვახსოვდეს, რომ აი რაღაცაზე მიჯაჭულობა ეს უკვე ცოდვა, მაგრამ რა თქმა უნდა თუ გაქვს და მოგდებს ეხლა ზოგს მაგალითად მთელი ცხოვრება მოსდევს, ან მამი დაყავდა, გავუთხოთ რაღაც შემიგათხოვდა ყველა. ან ის მოკლედ ყველას რაღაცა აქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში ხო ეს არ არის დამამყოლებელი ცადასასწრაფოზე. აქაც მაცხოვარი გვეუბნება, რომ ნახეთ, რას ეუბნება. არც ის არის აუცილებელი
რომ ვიღაცას ეგოდოს უნდა გაყიდოს ყველაფერი ადამიანმა და არა რა თქმა უნდა უფალი ეუბნება გაყიდე და განაგდე შენგან ის სიმდიდრის რფიალი და მოდი და შემომიდექი მე. აი ამ ახალგაზრდა ჭაბუკმა, ხმაწვილმა, მდიდარმა და საოცრად გონიერმა ადამიანმა ნახეთ რა გააკეთა სასუფეველიც უნდა, მასში შესვლაც უნდა, საუკუნო ცხოვრებაც უნდა, მაგრამ აი რო დაემშვიდობოს აი ამ ყველაფერს, ოღონდ დაემშვიდოს უარი კი არ თქვას, უბრალოდ სწორად განკარგოს, ეს არ უნდა. ერთი საოცარი რაღაც მინდა მოგიყო სხვადასხვა მეც არ ვიცოდი და ეხლა გავიგე, იმიტომ რომ ეხლა მართლმადიდებელი ქრისტიანი მუდმივად სწავლობდა ამ რეჟიმში ხარ სულ. სახარებაში იძახის მაცხოვარი ესეც სიტყვის, მოციქულებს ეუბნება, რომ დიდარიო ძნიად შევაო, ძველ ქართული ძნელად შევაო ცათა სასუფეველში. კიდევ ცრუ ერთი განმარტება რო ხშირად მომისმენია, რომ დიდარი ვერ შევა, არ წერია რომ ვერ შევა, ძნელად შევა. ეხლა მე დაგისვათ კითხვას თქვენ და მიპასუხეთ, რომელმა თქვენთაგანმა იცი და ამბიცია გვაქვს რომ ჩვენ აუცილებლად შევალთ სასუფეველში. ანუ არა ხო? ანუ ჩვენი შესვლა ძნელი, ამისთვის არის ღვაწლი საჭირო, ამისთვის არის საჭირო მოთმინება, სიყვარული, რაც ჩამოთვალე წეღან და რომ უფალმა აი ეს ყოველივე ჩვენ გვიბოძოს. ამიტომ უფალი პლუს დასძენს ამას კიდევ რომ აკლემიო უფრო ადვილად შევა ნემსის კუნჩიო ვიდრე მდიდარი სასუფეველშიო. ეს სიტყვები ძალიან მაინტერესებდა და მუდმივად მაინტერესა რა შუაში ყვაქ აკლემიო. ანუ ჩემდა გასაოცრად იერუსალიმი ქალაქი ალბათ წაკითხული გაქვთ ხო ძველ აღთქმაში დღესაც ესია გალავანით არის შემოფარგლული და ესეთი წესი იყო ვერც ერთი ხორციელი და სულიერი ამ ქალაქში ვერ შევიდოდა როცა დაიკეტებოდა ყველა ჭიშკარი ანუ საღამოთი იკეტებოდა და დავუშვათ თქვა ისე პირობი და 9 საათზე იკეტებოდა ჭიშკარი კაცი შვილი ვერ შევიდოდა ვერც ვაჭარი ვერც მდიდარი აი სიტყვებს დაუკვირდით ანუ რა ცხოვრება ქონების პატრონიც არ უნდა ყოფილიყავი რაც უნდა ფული გეძლია კარის კაცისთვის ამ კარებს შენ ვერ შეარებდი ესეთი 12 კარი იყო ბატონო თანასწორი ხო მაგრამ ამას ჰქონდა საოცარი რაღაც არის პატარა სარკმელები აი ამ კარებებს დაყოლიებული და ამ სარკმელს ერქვა აი ამ კარებს ნემსის ყუნწი და რატო ვერც გოდორით ვერც ზურჩანთით სიტყვით ვერც ვერაფრით ვერ შევიდოდა და ანუ თუ მოვიდოდა ადამიანი და თავის აკლემებს ამ მონაგებს ამ გარე დატოვებდა რა თქმა უნდა გაძრებოდა შევიდა აქედან მომდინარეობდა რომ აი ნემსის ყუნჩი ანუ აკლემი ვერ შევა შენ ანუ აქედან კიდე ცოდვებით უნდა გათავისუფლდეს ადამიანი რომელიც შენ გინდა გახვიდე აი მდგომარეობაში და უნდა ჩამოირეცხო უნდა ჩამოყარო ყოველივე რაც ზედმეტი გაქვს ადამიანს და ამიტომ მოციქულები ვერ ხვდებიან ამას და ვერ იგებენ იმიტომ ძალიან ბევრია რასაც მანამდე მოციქულები ვერ იგებენ და რატო ვერ იგებენ იმიტომ რომ მათ როგორც ვიცით მადლი აქვს და ეს მადლი სულთმოფენობის დღეს მიიღეს და ეუბნებიან რომ აი ვიღაც ხონდება ვინ შევა სასუფეველში და აქ მაცხოვარი ძალიან მოკლედ პასუხობს რომ კაცთაგან შეუძლებელი ღვთისთვის ყოველივე შესაძლებელია მე ორიოდე სიტყვა დამჭა თქვენთან სათქმელი და ამით დავამთავრე არ დაგღალოთ მაგრამ მინდა რომ ეს ყოველივე თქვენ იცოდეთ იმიტომ რომ ეს წმინდა წერილია რომელიც თვითონ ღვთის სიტყვებს გადმოსცემს ვიდრე ეს სახარება წაიკითხებოდა მას წინ უძღვის კიდევ ამ სახარების გაგრძელება და ეს სახარება არის როცა ბავშვებს უნდათ მისვლა მაცხოვართან და მოციქულები აყენებენ და ეუბნებიან არ უშვებენ მიზეზი რატომ არის რომ არ უშვებენ თქვენ რა გონიათ მოძღვარი დაღლილია და უთხილდებიან მაგრამ მაცხოვარი ეუბნება რომ მოუშვით ეგენი ჩემთან ვინაიდან მათნაირებისთვის არის ცათა სასუფეველი სამწუხაროდ ცუდად იქ დააკაცებული ეს იმიტომ რომ დღეს ხო ქართველებს ესეთი ჩვევა გვაქვს რამდენი მღვდელიც არის იმდენი სახარება არსებობს და რამდენი მოკლედ ქრისტიანია იმდენი თავისი ისა ხო გარჩეული სახარება ანუ თავისი ინტერპრეტაცია ესე არის სახარებას აქვს თავისი რა თქმა უნდა განმარტება მაცხოვარი იმიტომ ბრძანებს რომ მოუშვით ეგენი ჩემთან რამეთო მაგათნაირების არის სასუფეველი რომ ჩვენ ვიცით ბავშვი როგორი სუფთაა წრფელია და უანგაროა ამისი დამამტკიცებელი ძალიან ბევრი საბუთია და ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ამიტომ ნახეთ ეს ჭაბუკი აი ამ ჭაბუკს ამ დიდარ ჭაბუკს ეს აკლდა ეს სიწრფელი არ ქონდა რა თქმა უნდა მოშურნე იყო ალბათ სიკეთესაც აკეთებდა ალბათ ეხმარებოდა რა მნიშვნელობა აქვს მაგრამ არ ქონდა ეს ბავშვური გულწრფელობა მე მინდა უბრალოდ გითხრათ მაგალითი
რატომ არის ბავშვული გულწრფელობა კარგი. აი ავიღოთ მაგალითად თუნდაც ღარიბად ჩაცმული დედა, დაკონკილი ჭუჭყიანი და ავიღოთ დედოფალი, შემოსილი, ოქროქსოვილი და ავიღოთ შვილი ამ დაკონკილი და დაძონძილი ქალისა. აქეთ იქ რომ დავაყენოთ ეს ქალები, ბავშვი მუდმივად აირჩევს დედას. რაც არ უნდა ცუდი იყოს ის, რაც არ უნდა სცემოს დედამ, ან დასაჯოს დედამ, შვილი აირჩევს დედას. და რატომ? მისთვის ის ძეც, რომელთა ძუძუს ჭამს, ესე თქვა და წოვს საკმარისია, ის დედის მოფერებაა მისთვის ყველაზე მთავარი და ის სიწრფელე, რომ არა კამფეტებით, არა ფული და არა სხვა რამის გამო აირჩევს, არამედ ის დაკონკილი დედა ურჩევია. ჩვენ ცხოვრებაშიც გახსოვდეთ, რომ მუდმივად ესია. აი ეს უბრალოება უნდა გქონდეს ბავშვური ადამიანს, იმიტომ რომ ჩვენ შრომობთ, წვალობთ, ვაგროვებთ, ვინახავ და ეს ყოველივე რჩება მერე ვიღაცას ამასთან ვიღაცებოდა ქალი კომაში იყო და აქ უპოვეს მე მგონი $10,000, ხო? თუ რაღაც ესეთი, ანუ ხო, ჩაკერებული ქონდა. კი და ანუ რო გამოიყვანეს კომიდან, რო უთქვია, რომ მოიკითხა სადარო და შენს ბიჭს გადავიცო, გულმა თარტყა და მოკლა. ხო და აი ეხლა სასაცილოა რა მე მასწავს, მაგრამ აი ამაზეა ეს ვერცხლის მოყარეობა, ბიჭო, არავინ არ იძახს, არ ჭირდება ყველა ადამიანს. ეხლა ფული რო საჭირო არ ყოფილიყო, ნახეთ, მაცხოვარი მოდის, ვინ არის მაცხოვარი? ღმერთი ჩვენი, ხო? ყოველივე შეუძლია. იქ დრები აღადგინა, იქ მკელობელი, ანუ ყოწს ფეხი გაუმთელა, იქ თვალი აღუხილა ბრმას. მას ხო 5000 კაცი დააპურა ბოლო 5 თევზი და 2 პური და 5 პირი 5 პური და 2 თევზი ხო და არ შეუძლია ფულის კუპიურებით რა თქმა უნდა, მაგრამ მაცხოვარი ამიტომ არ მოდის რომ ნებისმიერ ჩვენთაგანი გაამდიდროს, ის მოდის იმიტომ რომ სასუფეველის კარი გაგვიღოს ჩვენ და აქ წინა სახარებაზე გუშინ დღეს წაკითხულ სახარებაში იყო რომ მე არ მოვედი იმიტომ რომ სოფელი დავსაჯო, არ მოვედი რომ ვაცხონო, თუმცა ერთ სახარებაში ხდება მე მოვდივარ מחვილითა და ცეცხლითო. როგორ გავიგოთ, მაგრამ ამას თავისი განმარტება ბასილი დიდი განმარტავს, რომ ის מחვილი ეს არის თითოეული ჩვენთაგანის ხელში აღმართული. ჩვენ აღმართეთ ეს מחვილი. ჩვენი თავისთვის, ჩვენი ცოდვები დამძიმებულება და ჩვენი უკეთურების გამო, თორე უფალს ეს სამყარო არ შეუქმნია და არ დაუფუძნებია ბოროტებაზე და არ ძალადობაზე. სიყვარული შექმნა და სიყვარულის ნაყოფი თითოეული ჩვენთაგანი ადამიანები. მერთმა დააგლოცოთ. მერთმა გაგაძლიეროთ